განვიხილავდით ბიუჯეტს 2013 წლისათვის დასამტკიცებულ ბიუჯეტს. კონკრეტულად ჩვენს ორგანიზაციას ჰქონდა ესეთი შენიშვნები, არ იყო მუხლი გათვალისწინებული ბიუჯეტში, რომელიც გაითვალისწინებდა საერთაშორისო ორგანიზაციებთან, სხვადასხვა ფონდებთან თანადაფინანსებისათვის გარკვეულ თანხებს, იმიტომ რომ ორგანიზაციები, როგორც არის მაგალითად ჩვენი ორგანიზაცია Mercy Corps, KEA და ასე შემდეგ, არასოდეს არაფინანსებენ ხოლმე 100%-ით პროექტებს. აქედან გამომდინარე, მნიშვნელოვანი იყო მუნიციპალიტეტში ყოფილიყო რაღაცა თანხები, რომელიც გათვალისწინებული იქნებოდა ჩვენთან პროექტების თანადაფინანსებისათვის. ჩვენ მაგალითისთვის გეტყვით, ჩვენთვის მნიშვნელოვანი პროექტები იყო რაღაც, არის ინფრასტრუქტურის პროექტები, არის მაგალითად ხიდების რეაბილიტაციის პროგრამები, რომელსაც ჩვენ ვაკეთებთ, სადაც წილობრივი მონაწილეობით ჩემდის მუნიციპალიტეტი, არის საბავშვო ბაღების დაფინანსების პროგრამა და სხვა. შეხედათ, გაიმართა პროექტ გამჭვირვალე თვითმმართველობის ფარგლებში, რომლის მთავარი მიზანი არის, რომ ხელი შეუწყოს ადგილობრივი თვითმმართველობისა და მოქალაქეებს შორის ურთიერთობას და კავშირს, მათ შორის არასამთავრობო სექტორის ურთიერთობას ადგილობრივ თვითმმართველობასთან. ზუსტად ამას ითვალისწინებდა ეს შეხვედრა. მთავარი ჩვენ მიზანი იყო, რომ მომხდარიყო ბიუჯეტის საჯარო განხილვები, როგორც შეხვედრაზე აღნიშნეს, ეს მსგავსი სახის განხილვა ნამდვილად პირველად მოხდა და ეს დაიწყო იმით, რომ მივიჩნევთ იმაც მნიშვნელოვნად, რომ მოქალაქეები თითოეულმა ჩვენგანმა უნდა იცოდეს ის, თუ რისთვის იხარჯება ბიუჯეტში გათვალისწინებული თანხები. ეს იყო მორიგი შეხვედრა სამთავრობო სექტორთან ბიუჯეტის განხილვასთან დაკავშირებით. ნაწილობრივ, როგორც თქვენ წესრიგებით ამ შეხვედრას, ის მოთხოვნები, რაც იყო მათი მიერ წამოყენებული და აგრეთვე მუნიციპალიტეტის მოსახლეობის მიერ, ნაწილობრივ იქნა გათვალისწინებული და მე ისიც აღვნიშნე, რომ 100%-იანი შესრულებაზე არც მაშინ იყო საუბარი და ცოტა არც ახლა იქნება, ვერც ახლა იქნება უпростоრად, მაგრამ იმის სიტყვასაც ვიძლევით, რომ მომავალი წლის დასაწყისში ცვლილებებთან დაკავშირებით კიდევ იქნება გათვალისწინებული ის აზრი და მოთხოვნები, რომელიც მიმდინარე პერიოდში არ იქნება გათვალისწინებული. ჯანდაცვას შეეხო სოციალურ სფეროს, ძირითადში პრიორიტეტები ამ კუთხით წავიდა. იქიდან გამომდინარე, რომ დაახლოებით ძალიან დიდი თანხები არაბაძე და ხარჯული და სრულ ეკონომიკურ გათვლასაც ამ შემთხვევაში ვერ ვაკეთებთ, რომ რა თანხა დაჭირდება, შემოსავალი რა იქნება, საერთოდ ხარჯი კი ვიცით, მაგრამ შემოსავალი რა იქნება, მივიღეთ აი რაღაც გარკვეული თანხა, დაახლოებით 400,000 დაუტოვეთ ბიუჯეტში, რომ წელიწადში ჩავთვალეთ, რომ 5 თუ 6 თვის განმავლობაში, როდესაც შეიძლება ძალიან უჭირდეს შემოსავლების კუთხით, ამ მხრივ დავეხმაროთ. დანარჩენი კიდევ დაახლოებით 6-7 თვე თავიანთი შემოსავლებით, როდესაც არის ბუმი, ასე ვთქვათ, ვიზიტიორების, ანუ ესა დაახლოებით გაზაფხული, ზაფხული და შემოდგომის პერიოდს მოიცავს, ამ პერიოდში აუცილებლად უნდა შეძლოს მან თავის რჩენა პირიქით, არამარტო რჩენა, უფრო მეტადაც მეტი შემოსავლებიც უნდა კონდეს და უნდა უზრუნველყოს საერთო წლიური შენახვა თავის და აგრეთვე ბიუჯეტში გარკვეული თანხების შემოტანა.